lui se potrebi. მოგესალმებით, საზოგადოებრივი რადიოს პირდაპირ ეთერშია პროგრამა თეატრალური შეხვედრები გულიკო კაკაბაძე გესაუბრებით. 18 მაისი მოგეხსენებათ არის მუზეუმების საერთაშორისო დღე, რომელიც უკვე 4 ათეული წელია თითქმის რაც აღინიშნება მუზეუმების საერთაშორისო საბჭოს გადაწყვეტილებით. აღინიშნება საზეიმოდ და მიზნად ისახავს კაცობრიობის კულტურული სიმდიდრის მონაპოვარის, დამცავი შემნახველი აი ამ დაწესებულებების პოპულარიზაციას, მათი მნიშვნელობის დანიშნულების კიდევ ერთხელ ხაზგასმას და ახალი თაობებისათვის აი ამ კულტურული მემკვიდრეობის გაცნობას, მათ დაინტერესებას. 18 მაისი აღინიშნება მთელ მსოფლიოში და ასევე ჩვენს ქვეყანაშიც საკმაოდ ფართოდ წელს ჩატარდა მთელი კვირეული და რომელიც დასრულდა 27 მაისს ღონისძიებით ღამე მუზეუმში და მუზეუმები ემსახურებოდნენ სრულიად უსასყიდლოდ ყველა დამთვალიერებელს. აი ბოლო დამთვალიერებლამდე ღია იყო მთელი ღამე მუზეუმი. ეს დღე ასევე ყოველთვის აღინიშნება რუსთაველის სახელობის თეატრში, მუზეუმში, რომელიც უკვე 84 წლისაა, 80 წლის გახდა 2013 წელს და ჩვენ გადაცემაც საიუბილეო გადაცემა მიუძღვენით. და წელსაც აი 18 მაისს კიდევ ერთხელ სპეციალური ღონისძიება მომზადდა ამ მუზეუმში სახელწოდებით ინტირანოს. მოგეხსენებათ, ეს არის სანდრო ახმეტელის სპექტაკლი შილერის ყაჩაღები, რომელიც 1923 წელს დადგა აი ამ სახელწოდებით ინტირანოს. ტირანის წინააღმდეგ დიახ და ეს იყო მისი გალაშქრება. ტირანის წინააღმდეგ 29 ივნის აი ეხლა 80 წელი სრულდება სანდრო ახმეტელის დახვრეტიდან 51 წლის ასაკში დახვრიტეს იგი მის თანამებრძოლებთან თუ შეიძლება ასე ითქვას თავის მის ჯგუფთან ერთად სწორედ ამ თარიღს მიეძღვნა აი ეს ღონისძიება მოეწყო სპეციალური გამოფენა, ახალგაზრდა მსახიობებმა წაიკითხეს გამოუქვეყნებელი წერილები, რომლებიც ინახება რუსთაველის თეატრის მუზეუმში და შემდეგ ნაჩვენები იქნა ფილმის სცენიდან განდევნილები, შერგილ შონიას ფილმი და ძალიან საინტერესო დღე იყო. მე კი ჩავწერე იმ დღეს აი ეს გამოსვლები, მაგრამ რატომღაც არის ბარგა ხარისხი. დიახ, მაგრამ მინდა ვთქვა, რომ ბატონი გია თევზაძე გამოვიდა, მან გახსნა ეს აღამო და აი განსაკუთრებით აღნიშნა მუზეუმის თანამშრომლების ღვაწლი და თქვა, რომ აი ბელა და მისნაირი ადამიანები რომ არ მუშაობდნენ მუზეუმში, ეს ღონისძიება ვერ შედგებოდა და საჭიროა, რომ აი ესეთი თავდადებული ადამიანები ბევრი იყვნენ თეატრში საერთოდ. და აი მე წარმოგიდგენთ, დღეს ისინი ჩვენი სტუმრები არიან, ქალბატონები, მუზეუმის გამგე ბელა ჭუმბურიძე, ამავე მუზეუმის თანამშრომელი მეგი ლევანიძე და ქალბატონი მანანა ახმეტელი. ცნობილი მუსიკაცოდნე, მაგრამ დღეს ის ჩვენთან არის როგორც სანდრო ახმეტელის შვილიშვილი. მადლობთ მოწვევისათვის. ძალიან დიდი მადლობა, რომ მობრძანდით და იმედი გვაქვს, რომ ბევრ საინტერესოს გვიამბობთ აი ამ ლეგენდარული ადამიანის შესახებ, რომელსაც მთელი ეპოქა უკავშირდება ქართულ თეატრში. ქალბატონ ბელა, აი მე ვთქვი, რომ იმ დღეს ნაჩვენები იყო ფილმი სენდან განდენილები, რომელსაც იწყებს და ამთავრებს ბატონი რობერტ სურვა და მოდით აი ამ ფრაგმენტით დავიწყოთ გადაცემა და შემდეგ გააგრძელებთ. ზის სადებელი უძველესი სიმღერა
სვანური ლილეო აირჩია სანდრო ახმეტელმა რუსთაველის თეატრის ჰიმნად. ეს ჰიმნი ეძღვნება ახალი დღის დასაბამს, მზის ამოსვლას, რომელიც ფანტავს რამის წყვდიაც, მაგრამ მე მიჭირს რამის დაჯერება და მიკვირს კიდეც, რატომ მაინც და მაინც ეს სიმღერა აირჩიეს თავის თეატრის ჰიმნად სანდრო ახმეტელმა, ამ დიდმა რეჟისორმა და მისმა მსახიობებმა. იქნებ ლილეო გამოხატავდა საკუთარ თეატრის რთულ და მტკივნეულ ძიებებს. ამ იქნებ ახმეტელმა და მისმა ვერტგულესმა მიმდევრებმა სწორედ ამ სიმღერაში შეიგნეს თავიანთი ცხოვრების სისხლიანი ფინალი. არ ვიცი, ვერაფერს გეტყვით. დღეს, როცა ჩვენ ვიხსენებთ რეპრესირებულ ადამიანებს, პატივს მივაგებთ მათ სახელებს, მოსვენებას არმაზდებს ერთი აზრი. აქამდე სად ვიყავით? რათ ვდუმდით ნახევარი საუკუნის მანძილზე? რათ ხვალ წიგნებიდან კვლავ ამოგლეჯენ მათ პორტრეტებს და ისევ მერანში ამოთხრიან მათ სახელებს და გვარებს? შეძლებთ ჩვენ ხმის ამოღებას და თქმას არა კმა არა გვეყოფა? არ ვიცი, არ ვიცი. დიდი რეჟისორის მეუღლემ, ცნობილმა მსახიობმა თამარ ზულუგიძემ, რომელმაც მოწამებრივი ცხოვრება განვლო, გადმოქცა პატარა ზარი. ეს სანდრო ახმეტელის ზარია. ახმეტელი ამ ზარის ტკრიალით იწყებდა და ამთავრებდა თავის რეპეტიციებს. 50 წელზე მეტია, რაც რუსთაველის თეატრის კედლებში არაზღერებულა იგი. მოუსმინოთ მას, მოუსმინოთ გარინდებულ სიჩუმეში. მე მჯერა, რომ იგი ბევრს, ძალიან ბევრს ეტყვის ჩვენს დაეჭებულ გულებს. აი, კიდევ ერთხელ გაჟღერდა ჩვენს გადაცემაში სანდრო ახმეტელის ზარი და მე ვიდახა მოგისმინოთ თქვენ. აი, ეს გამოფენა ძალიან საინტერესო იყო, გამოფენა და მთელი ღონისძიება, რომელიც მიეძღვნა როგორც ჩვენი ქვეყნის ისტორიის, ასევე რუსთაველის თეატრის ისტორიის უმძიმეს სისხლიან პერიოდს. დიახ, მიესალმები თქვენს მსმენელებს. მე წინა სიტყვაობაში ვთქვი კიდეც გამოფენის გახსნის დროს, სისხლიანი მეოცე საუკუნე, რომელმაც რუსთაველის თეატრს გვერდი არა უარა, გვერდი კი არა უარა პირიქით. ეს მართლა სისხლიანი წლები იყო, სისხლის გუბე დააყენეს, იმიტომ რომ თეატრს დასაჯეს, სამაგალითოდ დასაჯეს სანდრო. თეატრი იყო ის ყველაზე დისიდენტური ორგანიზაცია. რასაკვირველია და მარტო ის, რაც თქვენ ახსენეთ ახლა, იმ ტირანოს, ტირანის წინააღმდეგ, როდესაც ესე პირდაპირ გეუბნებიან, შუბში გახლიან და ესე თვალებში გიყურებენ და გეუბნებიან, რომ ტირანი ხარ და ტირანია ქვეყანაში, მართალი ეს შეფარვით ნათქვამიც იყო და ღიადაც არ შეიძლება, რომ აი იმ ტირანულ სახელმწიფოსგან თავი გეხსნა. ეს ძალიან აწვალებს საერთოდ ჩვენ, საერთოდ რა არის მუზეუმი. მუზეუმი ინახავს გენეტიკური მახსოვრება ერთგვარი, ის ინახავს ისტორიას და ეს არ უნდა იყოს მხოლოდ შენახული, თუ ეს არაჩვენე, არ გახსენი, კარი არ გაუღე ახალგაზრდა თაობას, თუ საერთოდ ადამიანებს. ჩვენ ძალიან გვტკივა ეს თემა და ამასთან დაკავშირებით რამდენიმე გამოფენაც გაკეთდა ბუკლეტით, თუნდაც ახმეტელის 100 წლის იუბილე, თუნდაც დიახ, შემოდიოდა სიკვდილით ცელით. აი, ეს ყველაფერი ვთქვით, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს რაღაც მაინც მოზომილი ფორმა და მეთანხმება კალბატონი მანანაც, ბევრი რამ გვტკივა, რასაც კიდე ბოლომდე ვერ ვამბობთ, მაგრამ აი წლევანდელი წელი აიკომა მუზეუმის საერთაშორისო ასოციაციამ გამოაცხადა ესეთი ლოზუნგით: მუზეუმი საუბრობს სადაო თემებზე. ნამდვილად სადაო თემა, ფაქტი ერთია, რომ ეს იყო მთელ მსოფლიოში თემა და ჩვენც გადავწყვიტეთ, რომ აი გარდა იმ გამოფენისა, რაც გაკეთდა, ყოფილიყო წაკითხული წერილები სანდრო ახმეტელზე, სადაც ის უფრო მსმენელისათვის, დამთვალიერებლისათვის გამოჩნდებოდა
არა როგორც მხოლოდ დიდი რეჟისორი, აქ შემდეგ წერილშიც კი ჩანს, რომ ერთ-ერთ წერილში რომ ის იყო არამარტო დიდი ხელოვანი, არამარტო დიდი რეჟისორი, არამარტო სახელოვანი თეატრის დიდი ხელმძღვანელი, ის იყო დიდი სახელმწიფო მოღვაწეო. აი ამისთვის იყო გაჩენილი. და ჩვენ ეს გამოფენა უფრო აი ეს ფონი იყო მთელი ამ ღონისძიების და ერთ-ერთმა დამთვალიერებელმა თითქოს აი ჩემს გულში ჯდა ესეთი რაღაცა მითხრა, ბელა დღევანდელი გამოფენა არა მარტო გამოფენა, ის ერთგვარი აქციაო. ეს ძალიან გამხარდა, იმიტომ რომ ეს არ იყო მხოლოდ აი ეს ფოტოების ილუსტრაცია, ილუსტრი ხო, ეს იყო ისევ და ამიტომ ჩვენც ერთად როდესაც მუშაობდით აი მუზეუმში დავწყვეტით რა და როგორ რა სახელწოდებით რა ფორმით აი გამოფენასაც ესეთი სახელი დავარქვით ჩვენ ინტირანოს ყაჩაღები. აი ეს ყოველმხრი შეიძლება ადამიანმა გაიაზროს და გაიფიქროს რა დერს ამ ორ სათაურში. და ასევე მინდა ვთქვა რომ განსხვავებული ფორმა ის იყო სწორედ რომ აი ეს ახალგაზრდები კითხულობდნენ იმ გამოუქვეყნებელ წერილებს რაც ჩვენს ფონდებში ინახება და ეს არ უნდა ყოფილიყო მხოლოდ შენახული ვიწრო საზოგადოებისთვის, მხოლოდ მკვლევარებისთვის ხელმისაწვდომი, გვინდოდა რომ ფართო საზოგადოებას მოესმინა, გაეგონა და შემდეგ თავისი აზრი შექმნოდა ამაზე ყველაფერზე. და რა თქმა ეს ახალგაზრდები, ეს ის მსახიობები იყვნენ, რომლებიც სულ რაღაც ერთი მაქსიმუმ ორი წელია რაც რუსთავში არიან მოსული. მათ რაღაც ძალიან ისე აიტაცეს ეს ჩვენი ღონისძიება, დიდი სიამოვნება. და მე აბსოლუტურად აი გამოფენა რომ დამთავრდეს, მათ კიდე სხვა მხრიდან დაინახეს ეს ყველაფერი თავისი გაკეთებული საქმე. ისინი ბევრად ბედნიერები იყვნენ, ვიდრე მანამდე როცა შრომის პროცესში იყვნენ. ნუ შეხდებ უშუალოდ. იცით ხო, აი მე კიდე სხვანაირად დაინახეს ეს ყველაფერი, სხვანაირად გაიაზრეს ნამდვილად. აი ველა თქვენ დანეთ რომ არა მხოლოდ როგორც რეჟისორი, როგორც პიროვნება გვინდადაო და აი აქ სწორედ აი 120 წლის თავისადმი მიწვნილი ბუკლეტი რომ გამოვიდა, იქ არის ისე ბატონ რობერტის ერთი ფრაზა. აი რა იყო ბოლოს და ბოლოს სანდრო ახმეტელი ქართული თეატრისათვის. ჩემი ღმარწმენით მისი სახელი უკავშირდება რაღაც წმინდათა წმინდას. აი თუნდაც ქართულ ამბანს, ლექს, ქართულ მელოს, საგალობლებს ჩვენი ტაძრების განუმეორებელ იზომალებას. ეს შანიშნავათ ნათქვამი. არაჩვეულებრივი შეფასება. ეს არ იყო მხოლოდ კარგი დიდი რეჟისორი, ეს იყო მოვლენა. დიახ. ეს მით უფრო მნიშვნელოვანია, რომ ამას ამობს თვითონ რეჟისორი ისეთი დონის და ისეთი მასშტაბის, როგორიც ბატონი რობერტია და მისი შეფასება და მისი კრიტერიუმები ძალიან მნიშვნელოვანია ამ თვალსაზრისით. მე ვიცი, რომ ეს სახელი მისთვის უძვირფასესია და ისევე როგორც აი ზავი. მახარებს ეს ამბავი. ზავი, რომელიც პირადად მას აჩუქეს. ბატონ რობერტთან ინახება თუ მუზეუმში? ბატონ რობერტთან. მუზეუმში ეს არის ნახებოდა ჩემთან ბავშვებიდან. აი მამაჩემ საწერმაგედაზე ედგა ეს ზარი და მე ვთამაშობდი და მე ქალბატონმა თამარმა მთხოვა რომ დაბრუნდა გადასახლებიდან, რომ ეს ყველაფერი ასე ვთქვათ გავიდა ათეული წლები და თეატრის საიუბილეო თარიღი იყო და მაშინ ქალბატონმა თამარმა მთხოვა რომ მე მინდა ეს ზარი გადავცე ბატონ რობერტს და მე რა თქმა უნდა მოხარული ვიყავი ამ ესტაფეტის ესეთ მნიშვნელობა ჰქონდა ამას და ისევ თეატრში ისევ თეატრში დაბრუნდა და ისევ სახელოვან გზის გაგრძელებას გადაეცა. ჩემთვის რობერტ სტუროა ის პიროვნება, რომელიც რომელსაც დავაყენებდი ახმეტელის გვერდით. სხვა რეჟისორს მე ვერავის ვერ დავუყენებდი ახმეტელს, სიმართლე რომ გითხრათ. ბატონ რობერტი დღეს არ არის თბილისში. ხვალ იქნება უკვე, თორემ ის აუცილებლად იღებდა მონაწილეობას. იღებდა მონაწილეობას ამ გადაცემაში. ქავდომანანა, რახან ჩვენ გვაქვს ის ბედნიერება, რომ თქვენ ხართ ჩვენი სტუმარი. იქნებ გვიამბოთ, აი ის რაც კიდევ არ არის ცნობილი ამ ადამიანის შესახებ, შემდეგ გოგონები განწელებენ. თავდაპირველად მე მინდა აი ძალიან დიდი მადლობა მოვახსენო რუსთავის თეატრის მუზეუმს
და პირადად ქალბატონ ბელას, ქალბატონ მეგის, იმიტომ რომ მე გრძნობდა ძირად ვაფასებ იმ დამოკიდებულებას, რომელსაც ეს მუზეუმი ამ ქალბატონების წყალობით იჩენს საერთოდ ქართული თეატრის მიმართ და კერძოდ სანდრო ახმეტელის მიმართ. მე გრძნობ იმ დიდ ემოციას, რომელიც დევს ამ ადამიანებში და ისინი აი განიცდიან ის მთელ მის ცხოვრებას, ბედისწერას, ძალიან საფუძვლიანად იცნობენ მთელ მის ცხოვრებას, ფაქტებს, მისი ცხოვრების ბიოგრაფიის მნიშვნელოვან მოვლენებს, ნაკლებად მნიშვნელოვან მოვლენებს და საგულდაგულოდ ძალიან უფრთხილდებიან. ეს ჩემთვის ძალიან დიდი ფაქტია, იმიტომ რომ გადის წლები, ხო იცით, რეჟისორის შემოქმედება, რომელიც არ არის აღბეჭდილი ფირზე, რომელიც არ ცოცხლობს, თანდათან დავიწყება შეძლება და სწორედ ასეთი მხოლოდ ფოტოები იყო. მხოლოდ ფოტოები და გამონათქვამი და იმდროინდელი რეცენზიები და ასე შემდეგ, მაგრამ ეს ალბათ საკმარისი არ არის უკნაობისთვის. მხოლოდ აი ასეთი ადამიანის, ადამიანების დახმარებით, მათი შემწეობით გრძელდება ცხოვრება. კატამანა ალბათ ახერხა ცხვემძანეთ, აი რაც შემონახული და რაც არსებობს, უნდა ვახსენოთ ალბათ ვისი წყალობა. იცით, ამიტომ აქ სწორედ აქეთკენ მივდიოდი. ესე იგი, მუზეუმს რამ ხელა რამ შეუძლია ეს ახმეტელის ცხოვრებიდან ჩას, ახმეტელის ტრაგედიიდან ჩას. მუზეუმი, რომელიც ფაქტობრივად მან დაარსა. და ამჩნევია მისი ხელი ამ მუზეუმს, ის ყველაფერს აკეთებდა საფუძვლიანად, ყველაფერს უდგებოდა სახელმწიფოებრივი პოზიციები და მუზეუმიც ის ორგანიზმი იყო, რომელსაც მან თავისი სული შთაბერა და სწორედ მუზეუმმა და ვაღიაროთ პირველ რიგში შემოინახა მისი სახელი, შემოინახა მისი მემკვიდრეობა და ეს გააკეთა ბატონ მაესტა და ბერიაშვილმა. ეს არის ადამიანი გმირი ჩემი აზრით. ეს იყო თანამშრომელი ახმეტელის თეატრის მუზეუმისა, ერთი მათაგანი, ვინც ეთაყვანებოდა ახმეტელს. ასე იყო რუსთაველის თეატრში არსებობდა ჯგუფი მსახიობებისა, არსებობდა ჯგუფი ადამიანების და რომლებიც აი როგორც იტყვიან, სიცოცხლეს გაწირავდნენ მისრით და ეს არ არის სიტონის სიტყვები, მოხდა კიდევაც. აი ერთ-ერთი მათაგანი, რომელმაც მართაც აი უბრალოდ სიცოცხლის ზვარზე, ასე ვთქვათ, ჩაიდინა საქციელი, რომელიც ძალიან სახიფათო იყო იმ დროისათვის, როცა ახმეტელი განდევნეს რუსთაველის თეატრიდან, მოვიდა განკარგულება, რომ მთელი მისი მემკვიდრეობა, ასე ვთქვათ, ეს არის ლაპარაკი აფიშებზე, ბუკლეტებზე, სარეპეტიციო დღეურებზე, პირად მიწერმოწერაზე, ყველაფერი წერილობითი და ფოტო დოკუმენტები რაც კი არსებობდა, განადგურებული იყო საჯაროდ, საქვეყნოდ, მომსპარი იყო. და ამ ადამიანმა ბატონ მაესტატებმა მე ღრმა პატივისცემით და კიდევ ერთხელ აღხსენა მისი სახელი, ასეთი ინსცენირება მოაწყო. უცონი დაათო რუსთაველის თეატრის მეგონი ეზოში საჯაროდ, რაღაცა ქაღალდები, მაკულატურა გამოიტანა, დაწვა და ამით შექმნა ფაქტი, რომ აქტი შეადგინა, რომ დაიწვა ეს მემკვიდრეობა მთლიანად სინამდვილეში. ყოველ ღამე ზურგშანთით გაჰქონდა ეს ტომები, ეს დიდძალი მასალა, ჩანაწერები, აფიშები, ყველაფერი თავის სახლში და ცხოვრობდა შევჩენკოს ქუჩაზე, კაგების გვერდით, წარმოიდგინეთ, და თავის ის საწოლი ლეიბის ქვეშ, აი ესე 20 წელიწადი იწვა აი ამ მემკვიდრეობაზე. სიკვდილსაც ელოდა. ისიც რა, ისიც და ის იყო და დახრეტდნენ ისე, რომ თვალსა დაახამხებდნენ. და ამ ადამიანმა, როგორც კი მოხდა ახმეტელის რეაბილიტაცია, ასევე თავისი 20 წლის შემდეგ ჩამოიტანა და ეს ყველაფერი დაუბრუნა რუსთაველის თეატრს. მან გადაარჩინა, ასე ვთქვათ, დღეს თუ ჩვენ გვაქვს მასალა ახმეტელის შესახებ, ეს არის თეატრის მუზეუმის და ამ შესანიშნავი პიროვნების, თეატრის თანამშრომლის, მუზეუმის თანამშრომლის დამსახურება. აი რა შეუძლია მუზეუმს, ხო ხედავთ, მუზეუმს შეუძლია და აკეთებს კიდევაც ბევრი სახელად, უკვდავყოფა, უკვდავყოფა სახელის შემოქმედების ხელოვნების და ამიტომ
ამ გზაზე დგანანეს ქალბატონებიც, ქალბატონ ბელას მე კარგახანიები ისტობდა ვიცი და ვიცი გუზის სიღრმეში სულყავს ისეთ ერთგული ადამიანები. მე გამახვილებული მაქვს საერთოდ ყურთასმენა, როგორ მოიხსენებენ ახმეტელს, როგორ დაიწერება მის შესახებ, როგორ არის წარმოჩენილი, რამდენად ობიექტურად არის შეფასებული, ეს ყველაფერი მე აი ესე შორი დამგრძნობ რაღაც ინტუიციით, გენეტიკური ის მოხდა ჩანს და აი მე ვიცი რომ აი ეს ერთ-ერთი ერთგული თავდადებული მოყვარული ადამიანი აურა აქვს რომელიც გადმოკეთდა და მე ძალიან მინდა ესე საინტერესოდ აიცნობს ახმეტელს ისეთი საინტერესოდ საუბრობს მასზე და მე სულ მინდა რომ მან დაწეროს თავისი შეხედულება თავისი ისეთა გამ და ის მის თვალწინ ჩაერა ბევრმა რამ ის მოწმეა სიტუაციები ძალიან რთული სიტუაციები ახმეტელის სახელს გარშემო რომელიც რეაბილიტაციის შემდეგაც გრძელდებოდა და ეს თაობაც მოესწრო ამ შეხლას შემოხლას ეს იყო ხელოვანი რომელიც საოცარ იწევდა რაღაც საოცარ აჟიოტას თავის გარშემო თავის რაღაც საოცარ ბრძოლებს სულ რაღაცა ქარცეცხლი იყო მის გარშემო ჯერ ისეთი ნოვატორი იყო და ნოვატორის ბედი მოგეხსენებათ ძალიან რთულია ქატმანანა ერთი წუთით შეგაწყვეტინებთ ბოდიშ მოგიხდით მოუსმინოთ ზარზე კი ბატონო გისმენთ დიახ, მოგისმენთ. გისმენთ, თემიკო ჭიჭინაძე არის ხაზზე. გისმენთ, თემიკო. ძალიან მიხარია, ჩემი საყვარელი თემიკოა ეს. მოგესალმებით, ყველა კაბოტო მანამა მოგესალმებით. ბადო, ჩემო საყვარელო. დიახ. გისმენთ, თემიკო. თქვენ იმ დღეს ბრძანდებოდით გამოფენაზე. დიახ. და აი თქვენ დამოკიდებულება რას ნიშნავს აი დღევანდელი აი ახალგაზრდა თაობისთვის რომელიც არ მოსწრებია აი საშინელ წლებს ეს სახელი რას ნიშნავს მუზეუმი საერთოდ რომ თეატრის მუზეუმი აი როგორ დამოკიდებულება გაქვთ მ პირველ რიგში ბელა მანდარი რა თქმა უნდა. დიახ, ბელა აქ არის. ბელას მივესალმები კიდე თავკედა. დიდი მადლობა მოთხრა ბელას იმისთვის, რასაც ის აკეთებს და მისი გუნდი ასე თქვა თუ შეიძლება ითქვას ჩვენი მუზეუმის სახით, რომელიც მართლა ხელჩაუხრელად შრომობს. და ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული დეპარტამენტია ჩვენი თეატრის, მე ამაში რომათ ვარ დარწმუნებული, ერთ-ერთი კი არა ყველაზე წარმატებული დეპარტამენტია და ესეთი საქმისადმი ეგეთი სიყვარულით და ეგეთი ებრძოლებით მიდგომა საერთოდ ჩემში ყოველთვის აღტაცებას იწვევს და დიდ პატივის თემას და კიდევ ერთხელ ვადასტურებ ამ პატივის თემას და სიყვარულს ამ საოცარი ადამიანების მიმართ და მადლობა მინდა უთხრა რომ ისინი ასე ერთგულებით და ეგეთი პროფესიონალიზმით ასრულებენ თავიანთ საქმეს. მე ამაში შემაკის დიდი წვლილი რომელსაც ისინი აკეთებენ არა მარტო თქვა თეატრისთვის და თეატრის მოყვარული ადამიანებისთვის, რასაც შეიძლება რომ აი მუზეუმის თანამშრომლები ამსახურებოდეს, არამედ აი ეს საოცარი სიყვარული და აი ყურადღება იმ თაობის მიმართ, რომელიც მოდის ხოლმე ჩვენთან ექსკურსიაზე. ეს არის ახალგაზრდა თაობა, რომელიც მოდიან და პატარა ნაწილს თეატრალური ისტორიის ეცნობიან ჩვენ მუზეუმში და ესეთი ექსკურსიებია, რომ ნებისმიერი ადამიანი დიდი სიამოვნებით დაესწრებოდა ამ ექსკურსიებს და მათთვის ყველასთვის ნებისმიერი ასაკის და ნებისმიერი პროფესიის ადამიანისთვის საინტერესო და ძალიან გამდიდრებული წამოა თუ ვინმე მოვა და ნახავს ამ ექსკურსიებს და ამეთ ამერწმუნება. რაც შეეხება ახლა საერთოდ მუზეუმის მნიშვნელობას თეატრისთვის, მე ცოტა ბოლოს მოუსარი ახლა უსმენდი ქალბატონ მანანას მონათხრობს, რომელიც ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, თუ როგორ შეინახეს მუზეუმის თანამშრომლებმა სანდრო ახმეტელის არქივები და მისი დროინდელი აი ეს მასთან დაკავშირებული ყოველი დეტალი რაც შეიძლებოდა რომ გადარჩენილიყო იმ ავად სახდენებელ პერიოდში და მე მინდა თქვა რომ
აი მუზეუმების დღე რომელიც იყო, მე მინდოდა უფრო მეტი ძალიან ბევრი ხალხი იყო, მართლა ძალიან ბევრი ხალხი იყო და ძალიან კარგად ჩატარდა ეს პროექტი, მაგრამ მე მინდოდა რომ უფრო მეტმა ადამიანმა ნახოს ის, და უფრო მეტი ადამიანი გაეცდოს და უფრო მეტი ადამიანი მიხვდეს თუ რა იყო, ვინ იყო, რა ხალხი მუშაობდა, რა ხალხი მოღვაწეობდა და თავს და თავის სიცოცხლეს წირავდა იმ საქმისთვის, რასაც თქვა დღეს ჩვენ ვემსახურებით და ჩვენ ვართ მათი რაღაცნაირად შთამომავლები და გამგზელებლები. რა ვიცი, აი აღწაცების და იმის კომპლიმენტების მეტი თქმა ვიხარჯები და კიდე მგონია რომ ვერ ვთქვი ისაც მინდოდა. დიდი მადლობა თემიკო. შვილი ჩართვა იყო თემიკო სამარე. ეხა მე მინდა კიდევ ერთი ჩანაწერი მოგასმენინოთ, იმ დღის ჩანაწერი. ბატონ ჯემალ ღაღანიძე, მან სურვილი გამოთქვა, რომ გამოსულიყო ეს ეთქვა თავის სათქმე. ეგ ახლა ვარ ჯემალ ღაღანიძე ცოცხალი ექსპონატი, მუზეუმის ცოცხალი ექსპონატი, ბატონებო. ესეც არის 60 წელი რომ კაცი თეატრში იქნები ასე. ეხლა მე აქცენტი ქალბატონ თამარ ლუკიძეზე გაკეთდა, ხო? მე ბედნიერთაობას მეკუთვნი მეგობრებო, ახალგაზრდებზე მინდა ყურადღება მივიპყრო, რომლებიც მოესწრნენ უდიდეს მსახიობებს, მართლა და ლეგენდარულ მსახიობებს, ბატონი აკაკი ხორავა, ბატონი ვასაძე, ბარჯანიშვილის თეატრია, ქალბატონი ვერიკო აჯაფარიძე, სესილი აღარ ჩამოთვლი, ვინმე არ გამოუჩა. და მე უბედიერესი კაცი ვარ, რომელსაც მომიწია ქალბატონ თამართან თამაში. თქვენ უნდა იცოდეთ, რომ როდესაც ქალბატონი თამარი დაბრუნდა გადასახლებიდან, რუსთაველის თეატრმა რა თქმა უნდა ხელი გაუწოდა და ისევ მოიყვანა რუსთაველის თეატრში. და თამაშა სპექტაკლში, პაპოვის სპექტაკლი იყო ოჯახი, ლენინზე იყო ეს სპექტაკლი, თამაშობდა ახალგაზრდა ვალოდიას ბატონი კოტე ბახარაძე და ქალბატონი თამარი თამაშობდა დედას, ვალოდიას დედას. მე მქონდა ბედნიერება მეთამაშა ვალოდიას პედაგოგი, შერნენკო იყო ასეთი როლი და ამ როლის ხალობით მქონდა ბედნიერება, რომ აი დიდი დიალოგი მქონდოდა ქალბატონ თამართან. ვარ ბედნიერი კაცი, ვარ ექსპონატი თუ არა, ვარ. ეხლა ორიოდე სიტყვით მუზეუმზე. ეს თვითონ თეატრი მუზეუმია, რა თქმა უნდა, ამაზე ლაპარაკი არ არის, მაგრამ იყო მუზეუმიც გახდა ჩვენ თეატრში, აი ეს დიდი ოთახი რო გვაქვს, იგი დარბაზი, დათმობილი ქონდა მუზეუმი და იყო ექსპონატები, მაგრამ არ ქონდათ სამუშო ოთახი არ არსებულა. ხო და იყო ერთი პატარა ოთახი, მაგრამ შესანიშნავი ფანატიკურად განწყობილი ადამიანი პატრონობდა ამას ყველაფერს, ლალი ყურულაშვილი, რაღაც საოცარი, ესე იგი თეატრზე გაგიჟებული და ის თავისით რაღაცებს ახერხებდა. გავიდა დრო, ის გაჩერდა ყველაფერი, უკვე აღარაფერი ის გადაიქცა სარეპეციო დარბაზმა და თითქმის შეჩერდა ეს მხარე თეატრს, მაგრამ აი გამოჩნდნენ ადამიანები, მიშენდა შენობა, გამოჩნდა საშუალება იმისა, რომ გამოეყოთ ადგილი და რაც მთავარია, ჩაუდგა საოცრად კარგი ხალხი ამ საქმეს. აი ჩემი ბელას გენერალ სიმურში არის ამ საქმეს და ყველაფერს აკეთებენ. ეხლა არ ვიცი, აი ცოტა სკეპტიკურად ვიყავით, განწყობილი რომ ძალიან მაღლა ეს მუზეუმი, უკვე ბოლო სართულზეა და ახლა იქ როგორ იქნება, რანაირად იქნება, მაგრამ ყველაფერი ისეა, როგორ საჭიროა, ყველაფერი ისე დაალაგა ბელამ და ამ ხალხმა, რომლებიც იქ არიან, სულ ყველა. ეხლა ერთი წიგნი გამოუშვი, თავხედობა მე ყო 60 წელი ვარ თეატრში და გამოუშვი და ამ წიგნის გამოშვებაში უდიდესი როლი ითამაშა აი ამ მუზეუმმა, ძალიან დამეხმარნენ და ყველაფერი გააკეთეს ისე, როგორც საჭირო იყო. დიდი მადლობა თქვენ. შეიძლება ჩავერთვები კიდევ ერთხელ. რა თქმა უნდა. სწორედ თქვა თემიკომაც და ბატონმა ჯემალმაც. მე წავიკითხე ბატონ ჯემალის წიგნი დიდი სიამოვნებით და ულოცავ მას. მადლობელი ვარ, რომ მაჩუქა თავისი წიგნი. და რომ ეს მუზეუმი, მე მგონი, უფრო თვალსაჩინო ადგილას უნდა იყოს, ჩემი აზრით. იმიტომ რომ იქ დამთვალიერებელს, მაყურებელს უნდა ჰქონდეს საშუალება შეეხედოს ასეა ყველა სახელოვან და გახ
ახალგაზრდულ თეატრში. მე მაგ ერთი წინადადება რამდენად რეალური არ ვიცი, მაგრამ ეს ერთ-ერთი ჩემი ასე ვთქვათ სურვილია დაფარული. მახმედელი როგორც ცნობილია ცხოვრობდა თეატრის შენობაში ფაქტობრივად. იმიტომ დღეთაღამე თეატრში იყო, არ გამოდიოდა თეატრის კედლებიდან, ღამე რეპეტიციებს ატარებდა იქვე ცხოვრობდა. და იქ შემდეგ თეატრალური ინსტიტუტის აუდიტორიები იყო. მე ხომ მეთაცაც ვიცი თეატრი გაფართოვდა, იქ მიმდინარეობს რემონტი, როგორც ვიცი. და არ შეიძლება ამ ოთახების ისევ თეატრისთვის გადაცემა ისევ იქ სწორედ სამუზეუმოთ, სწორედ მაზობლოსამოთ, მარტო ახმეტელის მუზეუმი კი არა, თუნდაც მისი თაობის, თუნდაც იმ პლეიადის. მე არ ვიცი ვისთან, ალბათ ოფიციალურად უნდა ამას. ისიც ალბათ ისევ მე არის საკითხები, რომელსაც მე პირადად მე ვიბრძვი. სამწუხაროდ ასეა ჩვენ ქვეყანაში, რომ ზოგჯერ კი რა ხშირად ტირისუფლები ზრუნავენ. მე ეს არ მომწონს, მაგრამ იძულებული ხდები და ვთვლი, რომ ისეთი პაპა მყავდა, რომ мама ჩემი ძახდა, რომ მე ისეთი мама მყავდა, რომ მე ჩემი პროტექციები არ ჭირდებაო. ერთი პერიოდი მეც ასე ფიქრობდი, მაგრამ ცხოვრებამ დამანახა, რომ საჭიროა ჩემი ჩარევა. მე რომ არ ჩავრეული ამი მამაღლავ ამბობ ამას. დღეს თაწმინდაზე ის მემორიალური საფლავი არ იქნებოდა. ეს ჩემი დიდი ბრძოლებით და დიდი წლების მანძილზე ამისთვის. ახლა მე წამოვიწყებ ამ ბრძოლას, რომ აი ეს რუსთავის თეატრის კუთვნილი ოთახები იქნებ დაიბრუნოს თეატრმა და იქ ისევ განთავსდეს რაღაცა მუზეუმის მუზეუმის ფილიალი. მუდმივი გამოფენა, რომელსაც მაყურებელი დაესწრება ამა კიბეებით და ნახავს იქვე შენობაში. მე მგონი ეს ლოგიკურია და ამას მუზეუმი და რუსთავის თეატრი იმსახურებს. უბრალოდ არავის ამისთვის არ ძალიან და არავინ ამაზე არ ფიქრობს როგორ ჩანს და ამიტომ ასე რა კი ასე მისახედია ეს საკითხი, მე დავიწყებ ამ ბრძოლას. ნახოთ რა გამომივა თქვენთან ერთად. მოდი ქარტონ ბელა, ალბათ უნდა ვახსენოთ ის ხალხი, ვისაც მიეძღვნა იმ დღეს ის გამოფენა, რა თქმა უნდა ახმეტელთან ერთად. ახმეტელთან ერთად ჩვენ ეს მეგი არ თო მეგი ჩაერთო ახმეტელთან ერთად მის გამოფენაზე წარმოადგენთ იმ სახეობებთან ფოტოები, ეს პირადი ფოტოებიც იყო ჩვენ მუზეუმში, სპექტაკლებიდანაც, რაც ჩვენ მუზეუმში იყო დასული და ეს ერთადერთად იყვნენ ეს ხუთი მსახიობი, რომლებიც ბატონ სანდრო ახმეტელთან ერთად დაიხურდნენ. ეს იყვნენ პლატონ კორიშელი, ელგუჯა ლორთქიფარიძე, ია ქანთარია, ვანიკო ლაღეძე და ვანიკო აბაშიძე. ეს ფოტოები იყო წარმოდგენილი და ჩვენ აი ეს სივრცე, სადაც ეს ფოტოები წარმოვადგინეთ, აი უნდა აღვნიშნოთ, რომ ეს გადმოგვეცა, ეს იყო პირველი ჩვენი გამოფენა, გამოფენა იმ ოთახში, სადაც ჩვენ წლების განმავლობაში ვიყავით, აი ამ იმაში და აი გვინდა რომ შეგვიკომ აი ეს გამოფენები მოვაწყოთ სხვადასხვა თემაზე. გვინდა რომ ეს მოდიმოქმედი, იმიტომ რომ ჩვენ და ბევრი სტუმრები მოდიან და ეს რაღაცა პატარა ნაწილი გავაკეთოთ ჩვენი თეატრის ცხოვრების. ეს შეიძლება იყოს თლიანად ეს თეატრის აი როდესაც 20-იანი წლებიდან დღევანდელ პერიოდამდე და ან მიმდინარე პერიოდი. ახლა ეს თემატიკის მიხედვით შეიძლება სხვადასხვა, მაგრამ აი გვინდა რომ ეს ახალგაზრდაობა რომელიც ახალ გამოფენები, რომ ეს ახალგაზრდაობა რომელიც მათაც იცოდნენ და ეს უცხოლებრივი ჩამოდიან და ინტერესებიან ჩვენი თეატრის ისტორიით, აი მათაც ხონდეს რაღაცა გარკული წარმოდგენა შეექმნათ აი ამის თაობაზე და აი ნახოთ მე ბედაბედას რა გამოგვიყვება. რა უცილებს საბედნიეროდ ამ გამოფენას კიდე მართლა იმეგი მაღნიშნა, ერთი კიდევ დადებითი ის ჰქონდა, იმით რომ ეს ძველი ოთახი დავიბრუნეთ, რომელიც საექსპოზიციოც მართალია ძალიან კამერულია, მაგრამ საინტერესო შეიძლება იქ თუ მოვინდებოთ წარმოვაშენოთ ცირე სცენის კომპრესიანა პატარა სივრცე. პატარა სივრცე, პატარა, მაგრამ იქაც შეიძლება მეტნაკლებად წარმოვაჩინოთ. ასეთოს რო ფუნქციონირებს, ასე ვთქვათ, საჯაროდ რომ იმუშაოს ამ მუზეუმმა. ნახველი ძალიან ბევრია და დიდი ისტორია ძალიან
საინტერესო და ამას სჭირდება თავისი თავისი სეზონის განმავლობაში 1200-ზე მეტი მარტო უცხოელი დამთვალიერებელია რო არაფერი თქვა სკოლებზე. მე რე ციგნი გაქვს შაბირტილებების ძალიან მიხარია. დიახ, საოცარი ჩანაწერებია, ძალიან მიხარია, დროდადრო გადავხედავ ხოლმე. ისევ დაუბრუნდები ჩვენ თემას მუზეუმის, მე აღნიშნა დახრეტილი მსახიობების შესახებ, ხოლო რაც შეეხება აი ქალბატონებს, ისინი ციმბირში გადაასახლეს, მათ შორის ქალბატონი თამარ წულუკიძე, მისი წერილები, როდესაც გადმოვიღეთ, ერთ-ერთი ბოლო წერილია დედის მიწერილი და დედა განიცდის, რომ ცუდად ახარ თავს მიხედე რაღაც და მე რემარკა აქ თვითონ ქალბატონ თამარს ფაქრით მიწერილი, რომ 51 წლის ივნისია და უწერია 51 წლის აგვისტოში კვლავ გადამასახლეს. და ესე გადაასახლეს მეორედ. ესევე არ შემიძლია არ ვისაუბრო ბუჟუჟა შავიშვილზე, რომელიც ტრაგიკულად დაიღუპა და მას 4 წლის იყო მისი შვილი შერგშონია, რომელმაც შემდგომ დიახ ეს ფილმი გადაიღო სცენიდან განდევნილი მსახიობი და ადამიანები და ესევე ნინა ღვინიაშვილზე, რომელიც საოცარი პიროვნება იყო, სულით ძლიერი ადამიანი, სუფლიორი გახდა დიახ. საოცრად აღმერთებდა და მთელი მისი ოჯახი, მიუხედავად იმისა, რომ ნინა გადასახლებაში იყო, აი ოჯახმაც ძალიან ისეთი ეტყობა, ძლიერი ოჯახი იყო, ეს სკახურის ჰქონდათ ეტყობას თელავში და 20 წელი ისინი ჩუმად ინახავდნენ ახმეტელის დიდ ფოტოს, პორტრეტს, და რომელიც დღეს ჩვენს მუზეუმშია და ატყვია იმ ფოტოს ის კვალი, რაც მან აი ეს 20 წლის განმავლობაში ჩუმად იყო შენახული. თვითონ იყო არაჩვეულებრივად ძლიერი ადამიანი. ერთ-ერთ მოგონებაში წერია მასე, როდესაც დაინვალიდა თვალი, დაუზიანდა მას და ქალები, ვინც მასთან ერთად გადასახლებაში იყვნენ და მიაკითხეს, ვერ შედიოდნენ პალატაში, რომ აი როგორ ახალგაზრდა ქალი ცალი თვალით დარჩა. 38 წლის გადაასახლეს. დიახ. და თამარჯულიძე 33 წლის. და მანო მხიარულად დაგვიძახა, როგორც კი გაიგო, რომ გოგონებო შემოდით, შემოდით ამ ქვეყანას, ჩემმა მტერმა უყურა 2 თვალითო, ხო, აი ესეთი ძლიერი ადამიანი გახდათ ის და ესეთი ძლიერი პიროვნებები და სწორედ მათ შექმნეს ეპოქა. აი მხოლოდ ასეთ ადამიანებს შეეძლოთ, რომ შეექმნათ ეპოქა და ისინი ზვარაკად შეეწირნენ ამ სახელმწიფოს, რომელმაც ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ ისინი დაღუპულიყვნენ. ეს პარადოქსია, მაგრამ დიდ ტრიუმფს, მათ დიდ ტრიუმფს, დიდ წარმატებებს შემდგომ მათი ტრაგიკული აღსრულება მოყვა სამწუხაროდ. აი ხოლო თამარ წულუკიძე დაბრუნდა. თამარ წულუკიძე ნინა ღვინიაშვილი ორნი დაბრუნდნენ და ბუჟუჟა გარდაიცვალა. ნინა ღვინიაშვილი დაბრუნდა. დაბრუნდნენ, მაგრამ აი ახლა იმ არქივში, რაც ჩვენთან არის და კითხულობ იმათ წერილებს, ხო, ისინი ცოცხალი არ არიან. აი ქალბატონი თამარის ერთი წერილია, რომ დღეს სანდის გარდაცვალების დღეა. მე იმ დღის შემდეგ ცოცხალი არავარ. ესე აქ რემარკა მიწერილია თავზე. საოცარი ჩანაწერი, თუნდაც იმ დაბრუნებული ქალბატონების, ნინა ღვინიაშვილის, დაბრუნდა, ჩამოვიდა, არ აქ ღამის გასათევი, არ იცის სად დაიძინოს, როგორი ცხოვროს, მე რაღაც მოუხერხეს, მე უკვე არ აქ სკამი, არ აქ საწული. საშინელ პირობებში იყვნენ თუნდაც ის დაბრუნებული და ცოცხალი ადამიანები, რომელიც ასეთ ტკივილს ატარებდნენ თან. ასევე არ შემიძლია არ ვისაუბრო თქვათ იმ ოჯახის წევრებზე, ვისაც დაეღუპათ, ზოგს მეუღლე, ზოგს ძმა, მაგალითად ნინა ანდრონიკაშვილის წერილია, როდესაც ის ქალბატონ თამარს წერს, რომ ვანიკოზეო გამოუშვი მონოგრაფიაო, ახლა დავიშვი ვანიკო აბაშიძეს, დოდოს მამაზე, დოდო აბაშიძის მამაზე და ეს თითქოს რაღაც ტვირთი მოვიხსენიო და ეს მონოგრაფიაო შალიკოს გაუგზა ნი ახმეტელსო და როგორც გავიგე ის ძალიან კვაყოფილი დარჩაო. აი ამით არიან ისინი ბედნიერები. ესევია ზელიმხალოვსკი ფანიზის ჩანაწერი. დიახ, აბაშიძე ახსენეთ და დოდო აბაშიძემ 20 წლის შემდეგ ყაჩაღები, როდესაც აღადგინეს, იგივე როლერის როლში, იგივე კოსტუმით, მამამისის კოსტუმით ითამაშა. ეს
და რამე დედა მეთქვა, ნუ ეს ძალიან გვინდოდა, რომ აი ამ დღეს გვერდით ყოფილიყვნენ თვითონ ოჯახის წევრები, სამწუხაროდ ქალბატონი მანანა აღარ ბრძანდებოდა, მაგრამ აი მოვიდა დოდო აბაშიძის ვაჟიშვილი ზაზა და ისეთი გულისყური დათვალიერებდა ყოველ ფოტოს, ყოველ თითქო ეს და ნუ ესეც მათთვის ვფიქრობ, რომ რაღაც ჩვენი უსათუოთა ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტია, რა თქმა უნდა. ჩვენ შევეცადეთ რა გამოგვიდეს უკვე გამოვიდა ქალტომანანა იქნებ რაიმე ისეთი რაც არ ვიცით აი თქვენი მამის მონაკოლიდან ან აი რაც ოჯახში რავისი ოჯახში სანდროს შესახებ მეორე ყველაფერი ცნობილია ხა რაღაცნაირად ესე მიჭირს რაღაცის გასანება ესეთი დაბალულის ყველაფერი აღწერილია ყველაფერი დაფიქსირებულია თათერთი რა შემიძლია თქვა ზოგადად ალბათ რომ დაბადებიდანვე მოყვებოდა რაღაცა ეტყობა ბედისწერა მძიმე რთული ბედისწერა პატარა იყო როდესაც თითი დაკარგა მისი თვითონ არამხელდა როგორ მოხდა ეს მაგრამ რაღაცას თამაშობდა და მის დამ რომელიც ძალიან უყვარდა და რომელიც ბერეთ ძალიან ცნობილი ქირურგი გრიგო მუხაძის მეუღლე იყო და თავდადებული და იმან შეიკ და მე რე სანდი რომელიც დარჩა მშობლების გარეშე. აი იმას თამაშის დროს რაღაცა ნაჯახი ქონია ხელში და ეს საჩვენებელი თითი მოუკვეთა და მთელი ცხოვრება განიცდიდა ამ თითის ასე ვთქვათ დეფექტს. ესეთი იყო თავის თავა და ეს აწუხებდა რომ ეს ასეთი ნიშანი დარჩა მას სამუდამოდ ამ თითამ იცოდა ხვეულით მაგონდა და ამ ხელის სუთმას სუთმასი შეჩავდა და ეს თითიში გქონდა შეყოფილი რაღაცნაირად. რა ვიციება ცნობილია ისიც რომ გამომგონებელი იყო თავისი მოწოდებით და ბუნებით და ეს გამომგონებლობა სცენაზე კი გამოჩნდა მთელი თავისი სიღრმით მაგრამ გატაცებული იყო ავიაციით თვითფრინავს აკეთებდა 14 წუთის მაწვილი იყო და წამოდინეთ რაღაც ოთახს რაღაც იმ რაღაც საწოსავით იყო ალბათ რა იყო არ ვიცი მაგრამ გაიფრინა ცოტა ოთახს და ყოველ შემთხვევაში ეს მისი ხასიათი ამაშიც ჩანს რომ შემოქმედებითი ბუნება ჰქონდა არაჩვევად მოხერო და აბსოლუტური სმენა ჰქონდა ნიკო სულხანიშვილის გუნჩი სოლოებს მღერო და მე იმენად მომეზდა ეს სიმღერა, აი ეს მარვიცი რამდენად ცნობილია. ბევრი მარილი ჭამარო ხმა სპეციალურად რომ დაენებებინათ მისთვის თავი ეტობა არ ვიცი მომოაბეზრეს ამ სიმღერით და სხვა ინტერესები ჰქონდა მაგრამ მუსიკას უაღრესად დიდი როლი ჰქონდა მის შემოქმედებაში. მე რო ვთქვი რომ ამის მუსიკალურ სპექტაკლებს ქმნიდა პირველად მას შემოიყვანა რუსთავის თეატრში მოიყვანა კომპოზიტორი დიმიტრი არაგაშვილი იყო პირველმა მან ინსტრუმენტული ანსამბლი შემოიყვანა მერე ორკესტრი დაარსა მუსიკა ყველა ახალგაზრდა კომპოზიტორი მოიყვანა რუსთავის თეატრში ეს იყო მისი შემოქმედების ერთ-ერთი მთავარი ხაზი ხოთაშვილი ზოგადად ასევე მუსიკას ძალიან დიდი ადგილი დიდი ფუნქცია აკისრია და რაც კარგად იცის. და შესანიშნავად იცის. ისიც თეატრში ცხოვრობს. ვიცი, ვიცი, თვითონ მითხრას ხოთაშვილის ბატონის ანდროს ყალს გავყევიო და მეც აი რაღაცა მოგწალებული, მართლა მოგწალებული ბინაკ, უბრალოდ თეატრის ბოლო სპეციალურად მიმიყვანა და მაჩვენასაც ცხოვრობს, ისე რომ მე მხოლოდ მივესალმები იმას, რომ ტრადიცია გრძელდება ამ შემთხვევაში. აბსოლუტ იმსახურებს ასეთ პატივს. და ასე ვთქვათ რა გიზრათ ჩემთვისაც ჩემთვის ეს ტკივნეული თემა ბავშვობიდან დაბადებიდან ესე ბოდის რაღაცნაირად იმდენად ჩემს დედას განსაკუთრებით აი იმ თაობას აი მის ეს რეპრესიები გადაეარა იმათ აქ საზოგადოებიდან ჰქონდათ ასეთო გაუცხოების რაღაც სინდრომი იზოლაციის სინდრომი ასე ვთქვათ ზალკე არ უნდათ გამოჩენა მე მახსოვს პირველად ტელევიზიაში რომ მიმიწვიეს დედაში ვიყო საშინა წინააღმდეგი რომ ტელევიზიით გამოვცულიყავი და გამოვჩენილიყავი ხოლმე
მხოლოდ იმიტომ რომ მეშინოდა რომ აი ეს თვალსაჩინოება რაღაცა ხიფაც მომიტანდა ასეთი ის ქონდა უნებაში იყო მე მინდოდა მე თეატრისადმე ავით შეიძლება გენეტიკურია განსაკუთრებული რაღაცა მისწრაფება მაქვს რაღაცნაირად და მინდოდა რა თეატრს ოდნა ეს ამის თეატრის ხსენება შეიძლება და ჩვენ სახლში ეს იყო აკრძალული იმიტომ რომ ტრაგედიის შემდეგ და კიდე კარგი მე ვერ გაუძლებდი მე რომ თეატრს ოდნა ყოფილიყავ მე იმ უბედურებას რომელიც ახმეტელის სახელის გაშემო ტრიალებდა ათეულის ლების მანძილზე მე ამორომ ტრიალს ვერ გადავიტანდი ეს იქნებოდა ჩემთვის ძალიან დიდი ტრავმა ისედაც ესე იყო და ამიტომაც დავედი მუსიკის ხაზით იმიტომ რომ მეორე პაპა მყავდა ასე თქვა კომპოზიტორი იყო ასეთი გიორგი ჩუბინიშვილი ძალიან პოპულარული სიმღერების ავტორი ზა ჩემის мама იყო და იქით წავიყვანეს მუსიკისკენ უფრო და ალბათ სწორი იყო განმარიდეს აი ამ კონფლიქტებს რომელიც ყოველთვის იყო ახმეტელის სახელის გარშემო და მე ეს რაღაცნაირად მომდევს ეს შეგრძნებები მტკივნეული შეგრძნებები სულ გინდმინდა რომ რაღაცნაირად ინტერესი არ ცხრება ჩემ დასაბედნიეროდ პრესაში სულ არის სულ იწერება სულ რაღაცა მისი სახელი ხსენიება რაღაცნაირად კვალი მე და ძლიერი კვალი დატოვა რომ ეს სახელი ცოცხლობს მაგრამ ნაკლებად ხდება მისი შემოქმედების ირგვლივ ნიში შემოქმედებაზე მსჯელობა კამათი არ ვიცი რაღაცნაირად შესაძლოა იმიტომ რომ აღარ არის თვალსაჩინო ის მაგრამ ის რაც არსებობს იმ მასალის მიხედვით მაიც გვაქვს წარმოდგენა როგორი იყო ახმეტელის თეატრი ხო მას აი ჩვენთან საბედნიეროდ ორი დადგმა რადიოში არის აღდგენილი დია ანზორი და რღვევა ხო ეს კარგია რა თქმა უნდა მაგრამ ესე თვალსაჩინებისთვის მაინც თეატრს დანახვაც ნახვაც უნდა ხო და ეს იშვიათად ხდება მე მაინც ბოლომდე ვთვლი რომ ბოლომდე ადგილი ახმეტელის ადგილი რუსთავის თეატრის და არა მარტო ქართული თეატრის ისტორიაში ბოლომდე კაფეოდ განსაზღვრული არ არის ეს არ ვიცი რატო ხდება მე კი ვიცი მაგრამ ახლა არ მინდა ამაზე ლაპარაკი არ ხდება ისეთ ასე ვთქვათ პერსონიფიცირება რა გააკეთა მარჯანიშვილმა რა გააკეთა ახმეტელმა აი ეს არ არის ესე ვთქვათ ჩამოყალიბებული ზუსტად და კაფიოდ ეს განსხვავებული ფიგურები იყვნენ თავისი ესთეტიკის თვალსაზრისით, თავისი პოზიციების თვალსაზრისით და ერთადერთი ვინც ეს გააკეთა, მე ვთვლი რომ ეს არის კონსტანტინე რუდნიცკი, ძალიან დიდი თეატრსა კრიტიკოსი, რომელმაც ასე დაწერა ასეთი წერილი ახმეტელის მისია. და თავის დროზე გამომიგზავნა მე გივიო ჩემი მეგობრის და კოლეგის გივიო ჯენიკიძის საშუალებით და მე მაშინ ვერ გამოვაქვეყნე. მივხედავთ იმისა, რომ მუშაობდი ჟურნალში საბჭოთა ხელოვნებაში. მივხედავთ იმისა, რომ ვერსად ვერ გამოვაქვეყნე ეს არის დაახლოებით 70-იანი წლები. აი მაგ დროს მოვიდი. იმიტომ რომ ჯერ კიდევ ის რასაც ის წერს ახმეტელზე, ამის საჯაროდ გაცხადება შეუძლებელი იყო. ის ამწუხარდა ორი წუთი გვაქვს. და ეს შევძელი მხოლოდ ჩემ ციკში, რომელიც გამოვიდა 2009 წელს. მაგ მხოლოდ იქ მაშინ გამოვაქვეყნე. ისე რომ მომავლის საქმე. კიდევ საბრძოლებია. ბელა იქნება და ბატონი მეგი ჩემს გვერდით დარწმუნებულა და თქვენ ფამადებულიყო. მე ვწუხდო თქვენს დამოკიდებულებასაც. ძალიან დიდი მადლობა რომ ასეთი გულისხმიერებით და ასეთი ცოდნით და ასეთი დამოკიდებულებით აღნიშნეთ და გამოხატავთ. გამოხატავთ თქვენ რომ მობძანდით მე. ძალიან მიხარია. მადლობა თქვენ. დიდმადლობა მოგახსენეთ. მეგის რუსთაველის თეატრის მუზეუმს კიდევ ერთხელ მინდა დიდი მადლობა უთხრა, იმიტომ რომ ყოველ წელს ისინი ამზადებენ საოცრად საინტერესო ღონისძიებას ამ დღესთან დაკავშირებით და გარდა ამისა წლის მანძილზეც ეწყობა
თეატრალური მხატვრების გამოფენები თუ აი ვარშავის გახსნასთან დაკავშირებული გამოფენები და ბევრი საინტერესო ღონისძიება და ძალიან ბევრი სტუმარი ყავთ მათ მუზეუმში, მე ვიცი გარდა იმ ექსკურსიებისა ძალიან ყველას უყვარს იქ მისვლა, იმიტომ რომ ყველაფერთან ერთად. ეს არის რუსთაველის თეატრი. ეს არის რუსთაველის თეატრი და ისინი არიან ძალიან კარგი მასპინძლები და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მინდა გითხრათ თქვენ ამისათვის, მობრძანებისათვის და ვფიქრობ კიდევ ბევრი საინტერესო რამ მოხდება მუზეუმში და კიდევ მოახერხებთ რომ შევეკრიბოთ და ვისაუბროთ ამის შესახებ. დიდი მადლობა. ახლა ერთი კვირით უნდა დავემშვიდობოთ ჩვენს მასპინძლებს. დიდი მადლობა. თეატრალური შეხვედრები.